ჯანდაცვის მინისტრს პარლამენტში უსმენენ ზურაბ აზარაშვილი კანონმდებლობის წინაშე ამჯერად ministris saatis ფორმატში წარსდგა მან დეპუტატებს საქმიანობის ანგარიში გააცნო და მათ კითხვებსაც უპასუხა ბოლო თვეებია ჯანდაცვის უწყების მიერ პოლიტიკის ცვლილება განხილვის თემაა შემდგომიდან საყოველთაო ჯანდაცვის სისტემაში ჩართული კლინიკებისათვის დიარჯი დაფინანსების მოდელი ამოქმედდა მედიკამენტების ნაწილზე კი რეფერენტული ფასები დაწესდა რასაც ბიზნესსა და აზარაშვილის უწყებას შორის ურთიერთბროადებები მოყვა რა მიღწევებით მოიწონა თავი ministrma ratsrulebebs gegmavs misi sakuratoro jamtelobisa da socialuri datsis sferoebshi da ra kitkhvebi ak deputatebs chemi kolega Elene Gogberashvili ashvukhebs ministris saats parlamentshi da mtavari gzavnilebit akhla pirdapir etershi gviertsdeba Elene Kismet Ino ministris 1 saatiani mokhsenebis shemdeg Zurab Azarashvilis deputatebi morigi 1 saatis garmavlobashi usvamdnan kitkhvebs deputatebis interesis sagani iqo rogorc klinikebis dafinansebis akhal sistemaze DRG dafinansebaze gadasvlasdan dakavshirebuli gamotsoebi ise medikamentebze referentuli fasebis datsesebis gavlena bazarze ara opozitsioneri deputatebi am kontekstshi dainteresden ra gegma aks jandatsvis uzqebas imistvis rom adgili ar khondes farmatseutuli kompaniebis mkhridan medikamentebze fasebis khelomnur zrda და დეფიციტს. Ministris saatis formatshi kitva daitso aseve Respublikuli savadmoqopos akhal proektdan dakavshirebit erti tu ras upirebs saministro ik dasakmebul medpersonals da meore ratom khedavs saministro shenobis demontajis saqirobas rotsa amaze araferia natkvami ekspertizis dasqnashi. Nakhet rom tsalgeuli farmatseutuli kompaniebi garkol sabotashe tseobden შეინიშნებოდა დეფიციტი კონკრეტული მედიკამენტების და შესაბამისად ფასების ხელოვნური ზრდა. Ეს რისკები რა თქმა უნდა მოსალოდნელი იყო ჩვენ კომიტეტში ერთად გვისაუბრია, თქვენ საჯაროთაც განაცხადეთ ეს. თქვენი აზრით რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ეს რისკები ხელოვნურად, ანუ საბოტაჟი, ხელოვნურად შექმნილი დეფიციტი და შესაბამისად გაზრდილი ფასები რომ არ იყოს ზეწოლა მოსახლეობაზე. საქართველოში წამალი ლიპრიმარი გაქრა. Ახლა თქვენ მეტყვით, აბა იყიდეთ მისი შემცვლელი. Კი ბატონო, შემდეგ მისი შემცვლელი ღირს 6 ლარი თურქული წამალი. Შემიძლია ვიყიდო ეს, მაგრამ მე მინდა ფაიზერის ლიპრიმარი, რომელსაც ვიღებდი წლების განმავლობაში. Რატომ მიგზავნავთ მე თქვენ იმას, რომ მივიღო ისეთი მედიკამენტი, რომელიც დარწმუნებული ვარ, ფაიზერის არის, ისე ვიმეორებ, მის ხარისხიანობაში და რატომ მიგიძგებთ, თუნდაც ის იყოს ხუთჯერ იაფი თურქული ანალოგის შეძენის. Აბა გაიკითხეთ აფთიაქებში და თქვით, ლიპრიმარი მინდა, ვერ იპოვით. DRG სისტემა, როგორც კონცეფცია, რომელიც უნდა დაინერგოს, კარგი, ამას არავინ არ უარყოფს, მაგრამ ჩვენთან DRG-ის პირობებში ფაქტია, რომ მოქალაქეების ჯიბიდან გადახდის მაჩვენებელი გაიზარდა. იმპლანტებისა სტრავმატოლოგიაში, როგორც ეს ვთქვათ, გვაქვს გარკვეული ინფორმაცია, ამ ტარიფში შედის ყველაზე დაბალი ხარისხის მასალებია, ჩინური და თურქული. Ამ თვალსაზრისით მიმართვიანობაც გაზრდილია, მათ შორის პოსტოპერაციული შემთხვევების გამო, საჩივარი სამედიცინო პერსონალის მიმართ. ამაზეც იქნებ გვითხრათ, რა ხდება. Am წუთებში ზურაბ აზარაშვილი დეპუტატების კითხვებს პასუხობს დიარჯისთან დაკავშირებით დაფინანსების დანერგვას. Ministri წარმატებულად აფასებს, თუმცა ამბობს, რომ გასული 6 თვე ისევ დანერგვის ეტაპია, თუმცა შესაძლებელია შეფასდეს მისი გავლენა როგორც სახელმწიფო ბიუჯეტზე, ისე პაციენტზე. ზურაბ აზარაშვილის განცხადებით მის ეფექტიანობაზე დასკვნას რამდენიმე თვეში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის დაკვეთით ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია დადებს. Შეგვიძლია შევაფასოთ სისტემის დანერგვა, როგორც ერთ-ერთი წარმატებული. Ამას არ ვამბობ მხოლოდ მე, ამას ის ჩართული ექსპერტებიც, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტებიც ამას ადასტურებენ არაერთ წერილში, რომელსაც ჩვენ ვწერენ ამ საკითხთან დაკავშირებით. Ასევე ერთ-ერთ უკვე შეირჩა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ და საერთაშორისო კომპანიას უკვე დაუკვეთეს შეფასება ამ გასული 6 თვის DRG-ის დანერგვის პროცესის და ვფიქრობ, რომ მომდევნო 2-3 თვის განმავლობაში უკვე გვექნება კონკრეტულად ხელმოწერილი დოკუმენტი, თუ რა შედეგები მოუტანა ქვეყანას DRG-მ როგორც საბიუჯეტო დონეზე, ასევე პაციენტების მოსახურების კუთხით.
Ministrul a șesavat situația cu ecanhorțele bulte, dacă gmil reformează și sau bram, clinica bistapina se bizdiargi modelist danergua. Echime bisada ectne bistuiz minimaluri helpasis gansa sura medicamentebze. Referentul pasis dat se bădeți amlis laboratorii scaxnam. Esnațelia im reforme bisaromitați ministrii de restabsiți o nebda parlamentit sura bazara șuma. S-a colotat o geanda suis programis atțelian ședegebzeții sau bădeți quarom musahlobis. Gibida dana harjebi geanda suase bălu atțelizatci. S-a mutat samati procedidan ormus procentam de șemțirda. Programul dat pe bidan dremde 3 milioane mocalache, 13 milioane sa medicină și încheva 7 miliarde la rit da upinasta. Ce s-a bamisat ce buzli a ganuat ca do trom, pehana și practicul la dar ar se bos, mocalache, romesat, sa colta o janda tu sikete, pirdapir, ani riba dar și hebia. Strapat gaizar da musahle obis moțua sa medicină se rusebit. Kerzo tu moțua orieta sa ticlistui și adgenda. 30%, orieta sa 30%, se smacione beli, 80% zemetia. S-a colta o jantel obis datui s programii sa mukmedebam. Nici nu l-a nacinat si da gibidan dana harjebi da gazarda, finansuri da culuba. Tu orieta s torme cez, mosahle obis gibidan dana harjebi smacione beli, 80% orieta sa 30% andiașem cilebuli. Am tutepșit, ჯანდაცვის ministri, deputate biscuit, hops, pasuhops, ulab nișnolovan temaze ministri, pasuhops, bune bruia, ჩვენს შემდეგ გამოშვებებში și șef tavazem, tma urebel snino. Elene, madloba, ჯანდაცვის ministri, scuzavni lebi, Elene, gogberaș, fel magagoc snino.